ვანო ჩხარტიშვილი, მიხეილ სააკაშვილს, გიგი, უგულავას და დავით ბეჟუაშვილს ბრიტანულ სასამართლოში უჩივის. ბრიტანეთში მყოფი ბიზნესმენი მათ ტელეკომპანია მზის ჩამორთმევაში ადანაშაულებს. ჩხარტიშვილის ადვოკატების, განცხადებით, სარჩელი, დასრულების, პროცესშია და ქართულ და ბრიტანულ სასამართლოში ერთდროულად შეიტანენ. ადვოკატებმა დღეს ჟურნალისტებს ჩხარტიშვილის წერილიც გააცნეს, სადაც საუბარი იმაზეა, რომ თანამდებობის პირებმა მისთვის მიყენებული ზიანზე პასუხი არა საბიუჯეტო, არამედ პირადი ქონებით უნდა აგონ. მისივე თქმით, ხელისუფლების მხრიდან გამოგონილი ბრალდებები მასზე სისხლის სამართლის საქმის შესაძლო აღძვრის შესახებ მას ვერ შეაჩერებს და განზრახვაზე ხელს ვერ ააღებინებს. ჩვენ გავაცანეთ მედიას და საზოგადოებას ბატონი ვანო ჩხარტიშვილის განცხადება იმის თაობაზე, რომ მან დაიწყო სამართლებრივი პროცესი ტელეკომპანია მზის დასაბრუნებლად და პარალელურად განაცხადა საერთაშორისო სამაუწყებლო კომპანია მზერის დაფუძნების თაობაზე. დღევანდელი ჩვენი თხოვნა მედიისადმი გამოიხატა იმაში, რომ წარუდგინეთ საზოგადოებას ადვოკატები, კერძოდ ბრიტანელი და ქართველი ადვოკატთა კორპუსი, რომელიც ბატონი ვანოს ინტერესებს იცავს.